მოგესალმებით ზურფასო მეგობრებო. მე ვარ ინტერნეტ ტელევიზია პეკატევის ჟურნალისტი ანი ჩხეტიანი. საზოგადოებაში თითქმის მუდმივ საკამათო თემად რჩება სერიალების ყურება, რომლებიც ადამიანის გემოვნებას აქვეითებს. ქუჩებში, ტრანსპორტსა და პარკებში ჩვენ ხშირად ხვდებით ადამიანთა იმ კატეგორიას, რომლებიც გამუდმებით საუბრობენ სერიალებზე, ნერვიულობენ მსახიობების მოქმედებებზე და სერიოზულად განიცდიან მომხდარ მოვლენებს. სპეციალისტების აზრით, სერიალების გამუდმებითი ყურება ხელს უწყობს ადამიანის ნერვიულ სისტემის უკუსლას. Მოდით გავასაუბროთ საზოგადოებას ამ თემასთან დაკავშირებით. Უყურებთ სერიალებს? Არა. Რატო? იმიტომ რომ არაფერს საინტერესო სიკა არაჩენებენ და საერთოდ ძალიან დიდ ზემოქმედებას ახდენს უარყოფითი განხრით ადამიანს. Არც ქართულ სერიალს უყურებთ, არც უცხოურს? Ქართული ხო საერთოდ სისულელია, რა ვიცი, მაგისთან რატო რაში ხარ და ფულს არ ვიცი. Ხანდახან უყურებ. Მაინც რომელ სერიალს უყურებთ? Მაინც. Თურქულს, ადგილობრივს? Თურქულს. ადგილობრივები არ მომწონს. ქართულ სერიალები არ მოგწონთ? Არა. რატო? Რა ვიცი, სულ ერთი და იგივეა. ისტორიული თუა კი? ქართულ სერიალებს? ქართული სერიალებიდან უყურებ ჩემი ცოლის დაქალებს შუა ქალაქში. მოგწონთ? აი ჩემი ცოლის დაქალები უფრო უკეთესია. ის რაღაცა ერთი და იგივე მომაბეზრებელია ხოლმე ხანდახან და შეიძლება არ უყურებ. უცხოურ სერიალებს არ უყურებთ? უცხოურ სერიალებს არა, თუ ისტორიულია კი, მაგალ დედებული საუკუნე ნახე და ახლა უყურებ კორეულ სერიალს. ვсё. სერიალებს მეტნაკლებად. არა მაქვს დრო. თქვენი ძით სერიალების ყურება ფუჭი დროის ყრა? Რა ვიცი, ზოგს მოსწონს. მე მაგალითად არაფრად არ მაჩნია ეს ინდური და ის ხო არ მომწონს, რა ვიცი. შეიძლება სერიალებს არ უყურებ, მაგრამ ოჯახში უყურებენ სერიალებს და ძალიან წუხარ სერიალებს უყურებენ. იმიტომ რომ მითუ მე უნდა დაუცხრო, მე მგონი დღევანდელი თაობისთვის უფრო თეატრები, უფრო ხელოვნებას უნდა დაუთმოდრო და არა რაიმე სერიალებს. კი, სერიალები რაღაცეებში გამართლებულია, იმიტომ რომ არ არის ესეთი ტელევიზიებში ესეთი გადაცემები პოლიტიკის გარდა. Ну, სამწუხაროდ უყურებენ ამ ტელევიზიაში ამ სერიალებს. Არა, არ უყურებ. Დრო არ მაქვს, დილას გამოვდივარ, საღამოთი შედივარ, მაღაზიაში ვმუშაობ. Მაგის არც სრულია რა მაქვს სერიალებს უყურო. ფიქრობ, რომ ფუჭი დროის ყრა სერიალები. რა თქმა უნდა. აი რა არის სერიალებში რას ხედავენ იმისას, საინტერესოს რომ დაჯდე და სერიალს უყურო. ყველაფერი აი ბავშვებმაც კი ისწავლეს ალახ-ალახ. ეს არასასიამოვნოა. მე არ მსიამოვნებს. აი ჩემი შვილიშვილი პატარა გამოვიდა სერიალიდან და უნ რო ეთქვა, ბებო ახლა გაგიბრაზდები მეთქე მეუთხარი და ო ხალახალა ხო კიდე რამ გავგიშდი ამ სერიალებიდან გამომდინარე ქართველი ბავშვი იძახის ალახა არა კომპეტენტურია თუ უყურეს ბავშვს მარ უნდა უყუროს ეს სერიალები და არც ახალგაზრდა მარ უნდა უყურონ ეს თურქული სერიალები თქვენი აზრით სერიალების შეზღუდვები უნდა დაწესდეს თუ საერთოდ უნდა დაწესდეს უნდა დაწესდეს ხო, მაგრამ თქვენ ხომ უყურებთ სერიალებს? არა, ხა, მე არ უყურებ თურქულ სერიალებს, რა თქმა უნდა. არა, ზოგადად სერიალები. არა, ზოგადად სერიალები გააჩნია, როგორი სერიალი, თუ ის ისტორიულია, კი, უნდა უყუროს და თუ ისტორიული არ არის და ინტრიგებია და კაცის კვლარი ყოველდღე ათლა იმაზე ხურუშებზე და იმაზე, მაგის ამ სერიალებს არ უნდა უყურებს და არავინ. არატომ არის საზოგადოება, რომელიც ავანტყოფები, რომელიც ავანტყოფოში წეს. რომელიც არაფრით არ არის დაკავებული და აი სახში მჯდომი ადამიანებისთვის რომელსაც უჭირთ ან სიარული ან გასვლა გარეთ იმათვის სერიალი მე მგონია საჭიროა. ახედან არის ერთი არგუმენტი რომ დღესდღეობით საქართველოს უმუშევრობის გამო ადამიანები უთმობენ უფრო მეტ ტელევიზიას ტელევიზორში სერიალების ყურებას. თქვენი აზრით ფუჭი დროის ყრა არის სერიალების ყურება? არა მარტო ფუჭი დროის ყრა არის ეს ჩვენთვის მსახლობისთვის ეს ვთქვათ ანტყოფობაა და რაღაცა შემოგდებულია და ვინც შემოაგდო იმათვის ძალიან მომგებიანია. თქვენი აზრით საზოგადოება მენტალიტეტის რყევა განიცადა? კი ძალიან საზღრად შეიცვალეს ბევრი რამ და ნუ კიდევ დარჩა რაღაცა მაგრამ ცდილობენ მაგრად რომ მთლიანად შეიცვალონ. მენტალიტეტი ძალიან შეიცვალა. ქართველი ხალხი ძალიან შეიცვალა ახალგაზრდები. ძალიან მაგარი რყევა განიცადა საქართველოში საზოგადოების ამ სერიალებმა. ძალიან, მე ასე მგონი. უცხოური სერიალები მით უმეტეს. მიუღებელია ჩვენს ეს სერიალები.
Unda da tesis şezgudebi tu sertot unda gaqles. Sertot unda gzelun, chemi azri asetia. Sertot, uagzelos jobia. Sertot man bavshis nervul sistemis ukosvas tu iqe, iqo serialebis qoreba. Qolafer sazgrobas iqves, bavsh sertot ashterebs, marto seriali ki ara es kompyuteris da qolaferits. Es sen spetsialla chamogdebulia rom gaasulenon, gamoacherchedon, gamoana. Არ ვიცი, სწავლა არავის არ უნდა, არაფერი და ბნელი მასა უნდა შექმნა, რომ მართონ მე ძალიან მიოლათ. კი, გარკვეული თუ არის რაიმე საბავშვო სერიალები, კი, დიდი სიამოვნები დავეთანხმებოდი, მაგრამ დღევანდელი სერიალები უფრო მე მგონი ბავშვების ფსიქოლოგიაში იმას აკლავს, რომ უფრო როგორ გითხრათ, ბავშვები უკვე სხვანაირ ქცევას და სხვანაირ მენტალიტეტს იღებენ ტელეგმირების საქციელებს, ბაძავენ? კი, ბაძავენ. Magis ყურებას ისე ამ სერიალების ყურებას და მით უმეტეს თურქების და კიდე სხვა რაღაცეების ბავშვები ემა იარონ თეატრში გაეცნონ თეატრის კულტურას, გაეცნონ მსახიობებს, გაეცნონ ჩვენს საზოგადოებას და თეატრი ისწავლონ. Თეატრმა, ანუ როგორც ხელოვნების დარგმა ფიქრობთ რომ პოზიცია დათმო? დაკარგა. დაკარგა პოზიცია, კი არ დათმო, შულო უკვე დაკარგა. ხალხი თეატრში აღარ დადის. Თეატრის მსახიობები უფრო გადაინაცვლეს აი ამ სერიალებში და არ მომწონს. Თეატრი უფრო კარგი იქნებოდა. Არა, ვერ დაუთმო. ხელოვნება უფრო დაბალ დონეზეა ვიდრე დღეს სერიალები. Და ამის გამომწვევი მიზეზი რა არის? Მე ვფიქრობ, რომ ამის გამომწვევი მიზეზი საქართველოში განვითარებული პრობლემებია, უმუშევრობა, უსახსრობა და უფრო ადამიანის ესე ვთქვა გრუბად ვიტყვი რა, უფრო ადამიანები უკვე ჩუნგლებიან, ვიდრე ხელოვნებას და თეატრს დაუთმო. თქვენი აზრით, თეატრმა როგორც ხელოვნების დარგმა პოზიცია დათმო და დაუთმო სერიალებს? Თეატრს დაათმობინეს პოზიცია, იმიტომ რომ არ აფინანსებენ, არ ანყურადღებას არ აქვს საქმეთ ადრე მუშაობდი, მაგ გახსნა და ვიცი, რაც იყო და როგორც იყო და სერიალები საერთოდ ამათ თეატრ კინოსაც კი კაი კინო, ნორმალური კინო აღარ არის ჩვენთან. Აუცილებელი ადამიანმა იაროს თეატრში? კი. ახლა შეიძლება ყველამ არა, მაგრამ ის ვინც გაგებულია და ესთვის თეატრში უნდა იაროს, მაგრამ აღარც შესაძლებლობა აქვს და აღარც საშუალება და აიცი. მომავალი თაობისთვის წიგნი და თეატრი. რაში ხედავთ ამის გამოსავალს? ამის გამოსავალს პირველ რიგში მთავრობის შეცვლას. თუნდაც ნორმალური ხალხი რომ მოვიდეს, ეგ ერთი. Და მეორეც კიდე აღსდას ოჯახში. Როდესაც გაღიზიანებულია მშობელი, ის შულს ვერაფერს ვერ ასწავლის. როდესაც თავრობა იქნება ნორმალური, მშობელიც არ იქნება გაღიზიანებული, დასაქმებული იქნება, ხო? ის აღზის კარგ ბავშვს, რომელიც არ სერიალებს უყურებს, თეატრში წავა და წიგნსაც წაიკითხა. თქვენ თუ დადიხართ თეატრში? Მე საიდან დავდივარ, აბა სად არის თეატრი? აკი არის აქ რაღაცა იმაში, მაგრამ ვერ დავდივარ, იმიტომ რომ ჯერ ბასი ღირებულება ბევრია. Araguas ამის საშუალება. Მე დრო მეორე მეორე წერტი აი ანწყობილება აღარ არის რა, ის ძელებური კარგი ურთიერთობა რო წახვიდე. ეხლა ხომხედავთ ყველაფერი გააკეთეს, რომ ხალხი გათიშონ, გააჩიტო კაცონ, მარტო თავის ჩაკეტონ, ტელეფონი აქვს და ყველა თამაშობს ბავშვიან დიდი არა. ეს არის ტელეფონი. Და ამის გამოსავალს რაში ხედავთ? გამოსავალს ზენად ერთი სიტყვით კი არა, ამას მეცნიერთა მთელი კოჰორტა საჭირო აკადემიკოსები დაждდნენ, უნდა მოიფიქრონ, როგორ შეცვალონ ეს, მაგრამ უმთავრესი ის არის, რომ უნდა გაჩერდეს მიბაძვა იმ საზღრობისადმი, რაც დანერგილია ამათ საყვარელ ცივილიზებულ დასავლეთში. Ik კარგი არაფერი არ მენ ამყოფი ცავარ და ყველაფერი ნახე ჩემთვალ და არავის არ მოძონ. თვითონაც არ მოძონ, მაგრამ ძახიან სხვა გამოსავალი. Როგორც გამოკითხავ გუჩვენა, საზოგადოების ნაწილი თვლის, რომ სატელევიზიო სერიალების ყურება უნდა აიკრძალოს, რადგან თეატრმა როგორც ხელოვნების დარგმა პოზიცია დათმო. Ნაწილი კი ამ ფაქტს საერთოდაც არ ეთანხმება. Специально ПКТ-ის ანჩხეტიანი თემურ ლაგვილავა მომავალ შეხვედრამდე.